მოგესალმებით ბიტ ტიაჯიზე საქართველოს მესამე პრეზიდენტის პატიმრობაში მყოფი მიხეილ სააკაშვილის მამამ პირველად ისაუბრა მის შვილიშვილზე ელის მარია სააკაშვილზე. Сопос бавши ძალიან საყვარელია, მართლა ძალიან ჰგავს მიშას, სხვათა შორის მამას პალატაში ალისას სურათი უკიდია. ყველაფერი ხდება ცხოვრებაში, ვთვლი რომ გოგონა ძმების გარემოცვაში უნდა გაიზარდოს. ასეთ საკითხებში საკმაოდ ლიბერალი და დემოკრატი ვარ. პატარა ალისას სიმღერა დაუწყია, დედის გენეტიკა აქვს, თორე მიშას სმენაც არასდროს ჰქონია. Ჯერჯერობით გარკვეული მიზეზების გამო არ გვაქვს მყარი ურთიერთობა, მაგრამ მაქვს სურვილი და მომავალში ამას არ გამოვრიცხავ. ამბობს ნიკოლოზ სააკაშვილი. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.